გაგამშვიდობის და გვანდლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობთ, მაგრამ რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყებ. პირველი მაისი მშრომელთა სოლიდარობის საერთაშორისო დღეა. საქართველოში ეს დღე უკვე თითქმის 25 წელი არ აღინიშნება. ჯერერთი საბჭოთა წარსულის გადმონაშთად აღიქმება. მეორე სადიპოვი ჩვენს ქვეყანაში საპირველ მაისო აღლუმის ჩასატარებლად საკმარის მშრომელებს. ოფიციალური სტატისტიკი დღეისთვის უმუშევართა რაოდენობა დაახლოებით მოსახლეობის 16% შეადგენს. სოციოლოგიური გამოკითხვები სხვა რიცხვს იძლევა. უმუშევრად თავს საქართველოს მოსახლეობის 70% მიიჩნევს. ცხადია, სინამდვილეში სურათი არც თვლად ასეთი დრამატულია. უბრალოდ მოსახლეობის დიდი ნაწილი იმავე საბჭოთა წარსულში მიეჩვია, რომ მუშაობა მაინცდამაინც დიდ სახელმწიფო დაწესებულებაში ყოველდღიურ სიარულს და თვეში ორჯერ ხელფასს ნიშნავს. ამიტომაც პრაქტიკულად ყველა, ვინც დღეს კერძო ტაქსის საჭესუზის ან თუნდაც ბაზრობაზე ვაჭრობს, თავს უმუშევრად თვლის. თუმცა მათ შორისაც კი, ვინც სხვადასხვა წარმოებაში მშენებლობაზე ან კიდევ სადმე მუშაობს, მშრომელს ვერ იპოვით. რადგან საქართველოში მშრომელები აღარ არიან, არიან დასაქმებულები. დღეს რატომღაც აღარავინ იყენებს ძალიან მარტივ სიტყვებს: მუშაობა, მუშაობს. პრეზიდენტი, მინისტრები, პარლამენტის წევრები, ხიდების, გვირაბების, საწარმოების გახსნაზე ერთხმად ერთადერთ სიტყვას გაიძახიან: დასაქმდა, დავასაქმეთ. გაიხსენეთ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების სლოგანი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე: ჩემი მთავარი პრიორიტეტია დასაქმება. არა უმუშევრობის დაძლევა, აღმოფხვრა, ან კიდევ რაიმენაირად დამარცხება, დასაქმება. თითქოს განსხვავება არც არის, ყოველ შემთხვევაში არც ისე თვალში საცემია, მაგრამ რეალურად განსხვავება არსებობს და თან ძალიან მნიშვნელოვანი. თვითონ შეადარეთ ორი მარტივი ფრაზა: ჩვენს ქარხანაში 30 ადამიანი მუშაობს. ან ჩვენს ქარხანაში 30 ადამიანია დასაქმებული. როცა ადამიანი მუშაობს, ეს ნიშნავს, რომ ის კონკრეტულ საწარმოში რაღაცას აკეთებს, ქმნის, საწარმოსთვის მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს. თვითონაც მნიშვნელოვანი საჭირო ფიგურაა. ამიტომაც ყოველთვიურად საწარმო მას შესრულებული სამუშაოდან გამომდინარე გარკვეულ ანაზღაურებას, ხელფასს უხდის. როცა ადამიანი დასაქმებულია, ის უბრალოდ დასაქმებულია. მას არანაირი პირადი ღირებულება არ აქვს. ერიქი დასაქმებული მადლობელი უნდა იყოს იმისი, ვინც დაასაქმა და მშიერი არ დატოვა. ამიტომაცაა, რომ ყველანი, ვისაც დღეს მთავრობის მიერ პომპეზურად გახსნილი რეალური თუ გამოგონილი ობიექტების გახსნის ტელეტრანსლირებისას ხედავთ, მადლობას უხდიან მთავრობას და პირადად პრეზიდენტს, რომ მან კეთილი ნება გამოიჩინა და მათ არსებობის უფლება მისცა. ამიტომაცაა, რომ საქართველოში მშრომელთა სოლიდარობის მარში შეუძლებელია. დასაქმებულებს ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის შეგრძნება არ აქვთ. ისინი დამსაქმებლების სოლიდარულები უნდა იყვნენ, თორე დაუსაქმებლების კატეგორიაში გადავლენ. ამით ყველაზე კარგად თავრობა სარგებლობს. ეს იყო რემარკა. მატრიცის შემდეგ ელემენტში სახელმწიფოს კიდევ ერთ სატყუარას, ეგრეთ წოდებულ სოციალურ დაზგვების პაკეტს განვიხილავთ. ამ თემაზე ეკონომისტი, Forbes Georgia-ს ყოფილი მთავარი რედაქტორი რეზო საყევარიშვილი ისაუბრებს. რეზო, საღამომშვიდობისა, მადლობა აქ მოსვლისთვის, მიხარია რომ ხედავ. ცოტა ხნის წინ ძნელი იქნებოდა შენი დაპატიჟება, ძალიან დაკავებულია ხალხი. რეზო, როგორ უყურებ სოციალური დაზღვევის სახელმწიფო პროგრამას? როგორია შენი აზრი? უფრო დადებითი თუ უფრო უარყოფით? ესე დავწერო. პირველ რიგში მაინც ვისარგებლებ იმით, რომ მეორე დღეს მომეცა საშუალება თქვენთან მოვედი და წარმატებული ეთერგისურებ, წარმატებული სტარტი უკვე შეიმეგება. რაც შეეხება სოციალური დაზღვევის სახელმწიფო პროგრამას, პრინციპში ის თვალსა და ხელშუა ვითარდება, ფართოვდება და ასე ვთქვათ, საფუარზე დასმულივით უფრო და უფრო დიდი ხდება. თუმცა მე მაინც მეჩვენება, რომ ნაკლებად ხდება იმ შეცდომების ანალიზი და იმ პრობლემების სიღრმისეული დანახვა, რაც უკვე განხორციელებულ ეტაპებზე გამოიკვეთა. 900,000 მილიონამდე კაცი არის პრაქტიკულად დაზღვეული ამ პროგრამით და რაღაცნაირად ისე დადგა საკითხი მაინც, რომ ამის მიუხედავად არავინ არ არის მოყოფილი, არც სახელმწიფო არის პრეტენზიული სადაზღვეო კომპანიების მიმართ, მოქალაქეები უჩივიან იმას, რომ სერვისს ვერ იღებენ. სადაზღვეო კომპანიებსაც აქვს საკმაოდ სერიოზული და დასაბუთებული პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ დადგენილი თამაშის წესები ძალიან ხშირად შეიცვალა მათთვის საზიანოდ. ანუ რეალურად ჩვენ ხედავთ რას, რაც ძალიან ხშირად ხდება, დაწყებული ერთი ტიპის პროგრამა, რომელსაც საკმაოდ დიდი ხმაურის გამოწვევა შეუძლია, მას ემატება ახალი ელემენტები, რაც არსებითად არაფერს არ მოასწავებს იმას, რომ მანამდე დაგროვილი პრობლემები გადაიჭრება, უფრო მოლოდინი იმისა, რომ ეს პრობლემები კიდევ უფრო მოდი უფრო ფართოდ შევხედოთ ამ პრობლემას. არა მარტო სახელმწიფო დაზღვევის თემას, თუმცა ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან ამაზე ვსაუბრობთ. ზოგადად ესეთი სახელმწიფო ჩარევები, კერძო ბიზნესის სფეროში, რამდენად ციკეთის მომტანია? რას გულისხმობ? იყო 5-ლარიანი სადაზღვევო პაკეტები. მე ვფიქრობ, რომ ამან არ გაამართლა. ანუ ვფიქრობ რა, ობიექტური რეალობა გვეუბნება, რომ ამან არ გაამართლა, რადგან ჯერეთი თვითონვე გადაკეთებას აპირებენ. მეორეც ის, რომ თუ კი 5-ლარიანი სადაზღვევო პაკეტები შესაძლებელი იყო, მე ვფიქრობ, რომ სადაზღვევო კომპანიების ხელმძღვანელები თვითონვე მიხვდებოდნენ ასეთი პაკეტების შექმნას და მათ სახელმწიფო ჩარევა არ დაჭირდებოდათ.
არის თუ არა ესე, ან ჭირდება თუ არა სახელმწიფო ინიციატივა იმას, რომ ბიზნესი მიხვდეს თავისი მოგებარაში მდგომარეობს. Ну, პრინციპში მეც პირადად ვიზიარებ აბსოლუტურად იმ მოსაზრებას, რომ სახელმწიფოს ჩარევა, სახელმწიფო აპარატის ჩარევა ბიზნესში, რაც უფრო ნაკლები იქნება, მით უფრო კარგად განვითარდება თავად ეს ბიზნესის და თავად ეს სახელმწიფოს ამის გამოცდილება, როგორც წესი, საკმაოდ დიდი არსებობს და არაპირიქით, რომ სახელმწიფოს ჩარევით სადმე საკმე უკეთესობისკენ იცვლებოდეს. თავისთავად იგივე ხუთლარიანი დაზღვევა იყო რაღაც შესაძლებლობა, რაღაც შანსი ადამიანებისთვის, შენაერისთვის, ჩემნაერისთვის, ვინც სადაზღვო სისტემის გარეთ იყო, რომ ამ გზით შესულიყო სადაზღვო სისტემაში ინდივიდუალური წესით, მაშინ როცა ეს ძალიან გართულებულია ინდივიდებისთვის. მაგრამ სამწუხაროდ ეს პროგრამა სწორედ მაშინ დასრულდა, როდესაც აი ეს ერთწლიანი ხუთლარიანი დაზღვევის პაკეტი დაიხურა. ანუ აქ დამნაშავე შეიძლება ყველა იყოს სადაზღვო კომპანიების, რომლებიც მახსოვსოთ, სადაზღვო კომპანიების დირექტორები ფაქტობრივად ყველა ერთად დაიჭრეს, დააპატიმრეს და დიდი ფულის გადაახდევინეს თავგათავისუფლების სანაცვლოდ. Ну, ეს სწორედ აი ამ სოციალური დაზღვევის პაკეტს ეხებოდა, რომელიც უმწეოთ ამ პროგრამით იყო გათვალისწინებული და იქ რა ტიპის პრეტენზიები იყო, ყველას ძალიან კარგად გვახსოვს, თუმცა არსებითად, ასე ვთქვათ, მასობრიობა ამ ღონისძიების, რაც განხორციელდა და შემდეგ, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად აუხსნელი გაგრძელება მისი, ანუ რატომ მოხდა ამ ადამიანების ასე მასიურად დაჭერა და თუ არაფერი დაუშავებიათ, ან რატომ მოხდა მათი ასე მასიურად გამოშვება, თუ მათ სერიოზულად დააშავეს, ამის თავაზე არავის ჩვენთვის ინფორმაცია არ მოუწია. ახლა საუბარი მიდის იმაზე, რომ იქნება აუქციონი, დაიწყება აუქციონი 14 ლარიანი ნიშნულიდან, ესე იგი წოდებული ჰოლანდიური აუქციონია, ხო, როგორც ჩანს, რაც ნაკლებს მოითხო, მით უფრო გამარჯვებული იქნები. დღეს ჯდება 10-11 ლარი, ესე ამ სახელმწიფო. Ну, ასე იგი ფაქტობრივად მარჯი არის უკვე 2-3 ლარი დაახლოებით, ამ თანხაში უნდა მოხდეს ვაჭრობა. ეს შემთხვევა, როცა ციფრები ყველაზე კარგი მეგობარია. პირველი ტენდერი, რომელიც ჩატარდა იგივე უმწეოთათვის, თავიდან იყო განსაზღვრული 14 ლარიანი. 14 ლარიანი პაკეტები მიეკუთვნა კომპანიებს, რომლებსაც შემდეგ დროთა განმავლობაში ჩამოუწიეს 11 ლარამდე. ამ დროს სრულიად საპირისპირო რამეზე მიუთითებს ბაზარი. მომსახურება, სამედიცინო მომსახურება, სამედიცინო დაზღვევა და სამედიცინო სერვისების მიღება არ გაიაფებულა ქვეყანაში. პირიქით გაიზარდა. ანუ კომპანიებს მოგების მარჯი, რომელიც ისედაც სიმბოლური ჰქონდათ, კიდე უფრო მეტად დაეწიათ. ჰქონდათ კი სიმბოლური, თო ხშირად გაიგებ ამას, რომ აი სადაზღვო კომპანიები წარმოუდგენელ თანხებს ითხოვენ დაზღვევაში და მარჟა დიდი აქვს და ჩვენ ეს უნდა შევხედოთ. Ну, მოიტეს ასე ვთქვათ, ახლა მონაცემები ისევ ციფრებით თუ ამოვალთ, 2011 წლის მონაცემებს თუ ავიღებთ, 100 ლარ მოზიდულ პრემიაზე ისინი უკვე 85 ლარს ითხიხდიან ანაზღაურებენ ზარალს ჯანმრთელობის დაზღვევაში. ანუ 85% მიდის ზარალის ანაზღაურებაში, დანარჩენი 15 რჩება ყველაფერზე, იქნება ეს მართვა ამ პროექტის განხორციელება თუ ასე შემდეგ. ანუ ამ თვალსაზრისით მოთხოვნა არის მზარდი და ძალიან სწრაფად მზარდი, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ახლა რეგიონების დაფარვის კვალობაზე სადაზღვო კომპანიებს ეს ხარჯები კიდე უფრო მეტად გააზრდება. სწორედ ამიტომ არის ყვა ეს ახალი ძალიან დიდი პორციის დაახლოებით 800,000 ადამიანის დამატებაზე ახლა ლაპარაკი ჩართვა ამ სისტემაში იმ შეცნობების გაუთვალისწინებლად, რაც მანამდე იყო. ჩვენ საუბრობთ, რომ 800,000 ადამიანი დაემატება, დაახლოებით მილიონი დაზღვეულია, ნუ ჯამში გვაძლევს 1,800,000 ადვილი დასაჯამებელია, ხო? თითქმის 2 მილიონია, მოდი ესე ვთქვი. ხა საქართველოს მოსახლეობასთან დაკავშირებით სპეკულირება არ არის, რამდენი ვართ, მაგრამ გამოდის, რომ ფაქტიურად 2 მილიონი ადამიანი ისარგებლებს სახელმწიფო დაზღვევით. ხო, რაღაცას ნიშნავს ეს, რაღაცის მანიშნებელი, ანუ მოსახლეობის ნახევარი მაინც ხომ არის? კი, პრინციპში, ну, საორიენტაციოდ, მოდი ასე ვიდაროდოთ, ნახევარი მაინც სახელმწიფო პროგრამებით იქნება დაზღვეული და არის გაცხადებული პირობა იმის თავაზე, რომ სახელმწიფო შეეცდება კიდე უფრო მეტად მოიცვას ადამიანების სადაზღვო პროგრამებით. აქ არსებითად პრობლემა მხოლოდ იმაში არ არის, რომ სახელმწიფო პროექტები, როგორც წესი, ყოველთვის ნაკლებად ეფექტიანია. მეორე მხარე არის არანაკლებად ამაფიქრებელი, როდესაც სახელმწიფო იღებს საკუთარ თავზე ასეთი ტიპის აქტივობებს, ასეთი ტიპის აქტივობების დაფინანსებას, სულ უფრო და უფრო ნაკლებია კერძო ინიციატივა. ანუ ადამიანებს სულ უფრო ნაკლებად უჩნდება სურვილი, რომ თავად დაეზღვნენ, იმიტომ რომ როდესაც უყურებენ ასეთ ტენდენციას, რომ ეს სახელმწიფო სადაზღვო პროგრამები მათ სულ უფრო და უფრო მეტად უახლოვდებათ, ყოველთვის არსებობს მოლოდინი, რომ ხვალ მეც მოხვდები რაღაც ბადით ამ პროგრამაში. ანუ შესაბამისად ეს კერძო ინიციატივა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იგივე სადაზღვო სექტორის განვითარებისთვის და სწორედ იმ ადამიანთა წვლილი არის განსაკუთრებით კრიტიკულად აუცილებელი, რომლებიც საკუთარი სურვილი ჩევლენ ამ სისტემაში და არა იმიტომ, რომ რომელიღაც სოციალურ ჯგუფს მიეკუთვნებიან, აი ამის დაკნინება და ამის შემცირება მიდის წლიდან წლამდე. რასაკვირველია, ძალიან კარგია, რომ სახელმწიფო ცდილობს რაღაც სოციალური მექანიზმები იპოვოს იმისთვის, რომ შედარებით ნაკლებად დაცულები, უფრო მეტად დაცულები გახადოს, მაგრამ მეორე მხრივ, მერლის მეორე მხარეს თუ შემოვაბრუნებთ, ხდება სწორედ აი იმ ინიციატივის იქნება უფრო ჭკვიანური იქნება, რომ სახელმწიფო სადაზღვეო კანონმდებლობა გაამარტივოს, თქვათ ესე თქვა, ან საგადასახადო კანონმდებლობა გაამარტივოს. თქვათ იგივე სადაზღვეო კომპანიებთან მიმართებაში, რაც თქვათ იმ
გაზრდის გარკვეულწილად მოგებას სადაზღვაო კომპანიების და ისინი შეძლებენ უფრო იაფად გაუწიონ მომსახურება მოსახლეობას. Მოდი ასე ვთქვათ, ახლა სადაზღვაო კომპანიების ბაზარი რეალურად საქართველოში უფრო ნელა ვითარდებოდა და უფრო გამვითარების დაბალ საფეხურზეა ვიდრე იგივე საბანკო სექტორი, რომელიც დაუშვათ შეიძლება იმავე პერიოდის ისტორიას მოითვლის, მაგრამ გამვითარების ყოლობაზე გაცილებით უფრო წინ წავიდა გასაგები მიზეზების გამოც მათ შორის. აქ მეორე საკითხია ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როდესაც სახელმწიფო პროგრამებით კიდევ ერთხელ ამას ვიძახი, ხდება დეფორმირება ბაზრის, ანუ ერთი რეალობის დამყარება ბაზარზე იქ კანონმდებლობის ცვლილება რისთვის უნდა მოხდეს? სახელმწიფო თავისთვის ამ წესებს როგორც წესი ალბათ სავარაუდოდ არ შეიცვლის. ანუ ისევ იმ სექტორისთვის უნდა მოხდეს, სადაც კერძო ინიციატივით ხდება ადამიანების შესვლა და სადაზღვაო სქემებში ასე ვთქვათ მათი მოქცევა. ამ თვალსაზრისით ძალიან რთული იქნება მოლოდინი იმისა, რომ რაც არ უნდა დიდი იყოს ის შეღავათები ან სადაზღვაო ან საგადასახადო ტიპის შეღავათები, რომელიც სახელმწიფო შეიძლება დააწესოს, რომ ამან რაღაც არსებითი ესეთი მნიშვნელოვანი პოზიტიური ეფექტი გამოიღოს იმის გათვალისწინებით, რომ მეორე ფლანგი, სახელმწიფო პროგრამების ფლანგი სულ უფრო მეტად იზრდება. და კიდევ ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა არის, რომელიც გამოაჩინა სახელმწიფო დაზღვევის პირველმა ეტაპმა. ამ ხელა პორციის უხეშად რო თქვა, შესროლა ბაზარზე ადამიანების, ეს არ არის ისეთი იოლი მომსახურებისთვის, რომ სადაზღვევო კომპანიებმა მოახერხონ მათი სერვისებით დაკმაყოფილება. ახლა იგივე ჯობსჯი ან სხვა ტიპის რესურსები რომ ნახოთ, ჰედჰანტერული იქ სადაზღვევო კომპანიები ერთ-ერთი ყველაზე აქტიური გამცხადებლები არიან, რომლებიც ეძებენ თანამშრომლები მოაკლდათ. თანამშრომლები და მუდმივად მზარდი რესურსი, რომელსაც უნდა მოემსახურონ, მას ვერ მიყვება ელემენტარულად ის კვალიფიციური პერსონალი. ესე ძალიან სერიოზული პრობლემაა. ეზო, ამას ხვდები შენ, ხვდები მე, ხვდება ბევრი ადამიანი კიდე ჩვენს გარდა. არ ამგონია რომ ჩვენ ვერ მივართ ესეთი გამორჩეული ჭკვიანი. სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობს ხალხი, რომელსაც ეს ესმის, მაგრამ მიუხედავად ამისა წლიდან წლამდე ჯიუტად ერთი და იგივე სიმეორებენ. ხომ არ არის ეს, მე დღეს გადავავლე თვალი თქო ინტერნეტში რა იწერება ამ სადაზღვაო ინიციატივებზე და ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის წმინდა პოლიტიკური ნაბიჯი და ამას არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან, რომ სახელმწიფოს უნდა რომ ჩვენ იყოთ დაზღვეულები და ვიყოთ ჯანმრთელები. ეს არის სატყუა რა, ისე ვთქვათ, ეს არის რაღაც ქრთამი შეიძლება ესე ითქვას, რომელთაც სახელმწიფო ცდილობს თქო ლოიალური მოსახლეობა იშოვოს, ესე ვთქვათ. აუქს ეს, მე ვიცი რომ შენ პოლიტიკოსი არ ხარ და პოლიტოლოგი, მაგრამ ხო, საკურველია ხო, ყველა აზრს აქვს არსებობის უფლება ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ თუ შევხედავთ ასე ვთქვათ ქრონოლოგიურ დამთხოვებს, როდიდან უნდა შევიდეს ძალაში პენსიის გაზრდა, სადაზღვაო ელემენტის მატება, იგივე პენსიონერების და სკოლამდელი ასაკის ბავშვების დაზღვევა, ანუ ეს საეჭვო თემხება შემოდგომის პერიოდს, რომელიც საქართველოში წლეულს აქტიური იქნება საარჩევნო ციკლის თვალსაზრისით. ანუ აი ეს პირველად არ ხდება ამჯერად, წინა საარჩევნო ციკლებშიც ძალიან ხშირად იყო ასეთი რამე და არა მხოლოდ სოციალური დაცვის სექტორში, ყველას გვახსოვს ერთ-ერთი არჩევნების წინ როგორ დაუკანონეს ადამიანებს უკანონოდ მიტაცებული მიწები და არჩევნების ჩავლის ყალობაზე როგორ წაართვეს ყველას უკან. ანუ თვამ თვალსაზრისით რაიმე განსაკუთრებით ასე ვთქვათ ნოვატორული ამ ეტაპზე არ ხდება. ეს არის ჩვეულებრივი ნაბიჯების წება, რომელსაც უკვე წინა საარჩევნო ციკლებში პრინციპში შევეჩვიეთ. დიდი მადლობა, დაველოდოთ როგორ გამვითარდება მაინც მოვლენები, ნახოთ ხება გაამართლოს. ნახოთ. ნახოთ. ეს იყო რეზო საყევარიშვილი თავრობის სადაზღვევო პაკეტის სოციალურ-ეკონომიკური ანალიზით. მატრიცა გრძელდება. შემდეგ რუბრიკაში გასული პირის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო პოლიტიკურ განცხადებაზე ია ანთაძესთან ვისაუბრებ. გასულ კვირაში შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ პოლიციის რეიტინგის შეფასებამ უკვე წარმოქმნა ეჭვი, რომ პრემიერ-მინისტრის სავარძლის მაძიებლებს შორის შესაძლოა ვანო მერაბიშვილიც ვიხილოთ. მატრიცის მორიგ რუბრიკაში არჩევნებზე ვისაუბრებთ, უფრო ზუსტად კი ადამიანებზე, ვისაც შესაძლოა ქვეყნის სათავეში ყოფნის ამბიცია გაუჩნდეთ. ია ანთაძესთან ერთად. საღამოშვიდობისა, ია, დიდი მადლობა მოსვლისთვის. პირდაპირ დავიწყოთ. დღესაც უყურეთ ვანო მერაბიშვილი როგორ ხდება პედაგოგებს. როგორ აღმოჩნდა რუსთავში პედაგოგებთან შეხვედრაზე ვანო მერაბიშვილი ტურიზმის პრობლემებზე საუბრობდა. ყოველ შემთხვევაში ესეთი ოფიციალური ინფორმაცია. უცებ ერთ კვირაში ამ დღეში შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ესეთი ფარული ფიგურა იყო თავისი შუშის სასახლიდან, თითქმის არსად არ გადიოდა და არსად არ ჩნდებოდა, საჯარო ფიგურა გახდა. პარლამენტშიც მივიდა ოპოზიციის დაძახებულზე. პედაგოგებსაც ხვდება, განცხადებებსაც აკეთებს, ნაციონალურ მოძრაობასაც ედრება. წარმოიქმნა ეჭვი, რომ აპირებს პრემიერ-მინისტრობას. ფიქრობთ, რომ ეს ასიათო, ეს უბრალოდ ინსინუაციები და შეთქმულების თეორია? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე ძვერდები აი ამ საერთო მოლოცვებს და მათ სამოცამთ საქართველოს. რაც შეეხება შეკითხვას, მე მაინც
მინდა დავიწყოთ იმ განცხადებით, რომელიც ბატონმა მინისტრმა გააკეთა პარლამენტში, სადაც მან ბრძანა, რომ თურმე პოლიციის რეიტინგი არის უფრო მაღალი ვიდრე ნაციონალური მოძრაობის და თან დაასახელა კონკრეტული რიცხვი, მან თქვა 87%-ია. ხო, ახლა მინდა პირველ რიგში გავიმეორო ის შეფასება, რაც დღეს ერთ-ერთ რადიოში, რადიოს ეთერში გააკეთა ვასილ მაღლაფერიძემ. მან თქვა ესეთი რამ, რომ არ არის ერთმანეთთან შედარებადი პოლიციის რეიტინგი და პარტიის რეიტინგი. პარტია მართავს ქვეყანას და პოლიცია არსებობს იმისთვის, რომ ამა თუ იმ პარტიის თუ პარტიების კოალიციის მიერ მართულ ქვეყანაში იყოს წესრიგი, ხო? რაკიღა პოლიციის მინისტრი ადარებს ერთმანეთს პოლიციის რეიტინგს და პარტიის რეიტინგს? ეს ნიშნავს იმას, რომ მას ესე აქვს გააზრებული, რომ პოლიცია უნდა შეიძლება ჩაენაცვლოს პარტიას და პოლიციამ შეიძლება შეასრულოს პარტიის ფუნქცია ქვეყანაში. თუმცა დღეს მაგის საწინააღმდეგო არგუმენტი წავიკითხე ერთ-ერთ გაზეთში, ნუგზარ ციკლაური, რომელიც გამოირჩევა ესეთი ციტატების კარგი ახსნით, ზოგადად აქვს ამის ნიჭი, ის ამბობს, რომ აი ეს ფაქტი, რომ პოლიციის რეიტინგი აღემატება, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის რეიტინგს, სწორედ იმას მიუთითებს, რომ საზოგადოება პოლიციას პოლიტიკად, პოლიტიკის ნაწილად არ აღიქვამს. მოდით ვთქვათ, რომ ეს განმარტება გააკეთა ბატონმა ვანომ და ბატონ ციკლაურს მხოლოდ გაუმეორებია, იმიტომ რომ მინისტრმა თვითონ ბრძანა, რატომ აკეთებდა ეს შედარებას. მაგრამ ჩვენ შეიძლება ათასნაირი არგუმენტი მოვიყვანოთ რაღაცისთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პოლიტიკური პარტიის და პოლიციის რეიტინგი არის შედარებადი. რა თქმა უნდა, არ არის შედარებადი. რა თქმა უნდა, ამ განცხადების შემდეგ ყველას გაუჩნდა ეჭვი, რომ ეს ადამიანი, რომელიც ხელმძღვანელობს არაპარტიას, არამედ ხელმძღვანელობს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხომ არ ფიქრობს, რომ მან შეასრულოს ის ფუნქცია, რასაც უნდა ასრულებდეს პარტიის ლიდერი? ერთი კითხვა მაქვს, რომელიც ამ საქმესთან, რა თქმა უნდა, კავშირშია თავისთავად, მაგრამ ქრისტიან დემოკრატებზე რა აზრის ხართ? არიან თუ არა ისინი? ფიქრობთ რა თქვენ პირადად, რომ ისინი არიან ხელისუფლების, ესე ვთქვათ, განშტოება? ხა რო გითხრათ, რომ არ ფიქრობ, ძალიან არაგულწრფელი ვიქნები. კარგი, მაშინ მე გეტყვით, ოღონდ რატომ? არა, მინდა ეს სხვა თემაა, სხვა დროს განვიხილოთ. კი, ბატონო, არა, ისინი თანჩემი მეგობრები არიან და ჩემი სხვა შორის, ხო, დიდი ხნის კოლეგები და მეგობრები, ყველა არა, მაგრამ ზოგი. ყოველ შემთხვევაში მაქვს არგუმენტი და თუ დაინტერესებიან მე. არა, ამ შემთხვევაში მოდით ლევან ვეფხოძის განცხადება, ლევან ვეფხოძე თქო პირველმა, რომ კოთ ვანო მერაბიშვილმა განაცხადა პრეტენზია პრემიერ-მინისტრობაზე. ის რაღაც სულ შეთქმულების თეორიებით გამოდის, მაგრამ გასო ამასო. კი, არ თქვა რომ განაცხადა, მაგრამ ხომ არ არის ლევან ვეფხოძე ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელმაც წამოჭრა ეს თემა, თქო, ვანო მერაბიშვილი ამას პირდაპირ არიტყოდა და ვერიტყოდა, ნუ მიხელ სააკაშვილის გასაგები მიზეზების გამო არიტყოდა, სხვაებს ალბათ ვერიტყოდნენ და თქო ეს შემოვლითი გზა იპოვეს, რომ ლევან ვეფხოძემ წამოწია თემა. ესეთი მოსაზრება შეიძლება არსებობდეს თუ არა? შეიძლება, რა თქმა უნდა, არსებობდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს ვერსია ვილა დასრულებადია, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არის პარტია, რომელიც შეიქმნა მიხეილ სააკაშვილის მიერ. ეს არის პარტია, რომელიც არის მართლაც მთლიანად მორგებული მიხეილ სააკაშვილზე და თუ ამ პარტიას უნდა გაუჩნდეს სხვა ლიდერი და ჩვენ ვიცით, რომ პრემიერ-მინისტრი იქნება ის ადამიანი, რომლის ხელშიც მოიყრის თავს მთელი ძალაუფლება, ხო? მაშინ ამ ადამიანმა მთელ პარტიას უნდა დაუმტკიცოს, რომ ის არის პირველი ლიდერი. ანუ ლიდერად დანიშნა არ გამოვა რატომღაც, რომ მიხეილ სააკაშვილს მოუნდეს, რომ ვანო მერაბიშვილი იყოს პირველი ლიდერი და არა თვითონ. ამ შემთხვევაშიც კი ვანო მერაბიშვილმა უნდა დაუმტკიცოს ყველას, რომ ის არის პირველი ლიდერი. უნდა დაუმტკიცოს გიგი უგულავას. თუმცა მიხეილ სააკაშვილია მორგებული, მაშინ მიხეილ სააკაშვილმა უნდა დაუმტკიცოს. არა, იცით როგორ არის? მიხეილ სააკაშვილს შეიძლება გაუჩნდეს სურვილი, რომ თვითონ არ იყოს პირველი, არ ვიცი, მე ეს ვერ წარმომიდგენია, მაგრამ თეორიულად ვამბობთ, ხო, გაუჩნდეს რაღაც გეგმა, რომლის შესაბამისადაც იტყვის, რომ აი მე ვნიშნავ ამ ადამიანს ლიდერად. მაგრამ ლიდერად ადამიანები არ ინიშნებიან. აი ეს არის პრობლემა. ანუ თუ ვანო მერაბიშვილი არის რეალური ლიდერი, მან უნდა დაუმტკიცოს გიგი უგულავას, გიგა ბოკერიას, ბატონ ბენდუქიძეს და რა ვიცი, ათას ვინმეს კიდევ, რომ სწორედ ის არის ლიდერი. და სინამდვილეში მე ვფიქრობ, რომ ეს არ გამოვა, იმიტომ რომ ადამ თუ ვქვათ იგივე ადეიშვილი, ზურაბ ადეიშვილი, ხო, ყველას აქვს თავისი წვლილი შეტანილი, რომ ეს ქვეყანა არის დღეს ესეთი, როგორც არის, თავისი კარგით და თავისი ცუდით. ამიტომ ეს კარგი და ცუდი საქმეები, როგორც პლუსად, ასევე მინუსად ეწერება ყველას და არ არის ესე ადვილი, რომ ადამიანმა დღეს ამტკიცოს, რომ აი მიხეილ სააკაშვილი კი არ არის ლიდერი. მიხეილ სააკაშვილის ლიდერობა აღიარებულია და ამასთან დაკავშირებით არ არსებობს პრობლემა. ახო, არის ესეთი ვარიანტი, აი ბუდი არც ისე შორეულ წარსულს გავიხსენებთ, იყო კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტი, იმას ყავდა რაღაც ხელმძღვანელი, ხო, გენერალური მდივანი. თორსტები ესე ერქვა, ხო, პრეზიდენტის თანამდებობას და იყო კიდევ მინისტრთა კაბინეტი, რომელსაც ყავდა
რეალურად მინისტრთა კაბინეტი იყო მართველი ძალა ქვეყანაში, ხო? ეს იყო მართველი გუნდი, ეს იყო პრემიერ-მინისტრი, რეონდელი ტერმინოლოგიით თუ იყით. მაგრამ პარტია მართავდა. ძირად გავს ნაციონალური მოძრაობა კომუნისტურ პარტიას რაღაცით და იცით რა ძალაუფლების ასეთ ვარიანტს ყوار მივიღე. არა, ძალაუფლების პარტიები ყოველთვის გავს ერთმანეთს და მოდით ესე ვთქვათ, აი დღეს მაგალითად ვინ მართავს ქვეყანას? ჩვენ გვაქვს პასუხი ამ კითხვაზე. აი მაგალითად ნათურები რომ ანთია, ონკაც რომ მოუშვებთ და წყალი რომ მოდის და ასე შემდეგ. ვინ არის პასუხისმგებელი ამაზე? მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყანაში, ვინმე ვისაც ჯერა რომ მიხეილ სააკაშვილი აკონტროლებს ამ სიტუაციას, რომ ქვეყანა იმ დონეზე იმართებოდეს, რა დონეზეც ახლა იმართება. ხო, აი არ ვიცით, არის ადამიანი ან არიან ადამიანები, არის რაღაც ჯგუფი, რომელიც რეალურად არის პასუხისმგებელი იმას, რომ ქვეყანა იმართება ისე, რომ სადღაც ერთ კაბინეტში რომ მიღებული არის გადაწყვეტილება ტილება, რომ მაგალითად ბიბლიოთეკები არ უნდა იყოს მუნიციპალურ ცენტრებში, ხო, ან უნდა დარჩეს ერთი ბიბლიოთეკა. აი ძალიან მალე ყველა ბიბლიოთეკა დაიკეტება, ეს წიგნები ჩაიყრება ტომრებში და ეს ტომრები შელაგდება სკოლის ბიბლიოთეკებში და დირექტორები იტყვიან, რომ ვაიმე გუშველეთ რამე, საწავიღოთ ეს წიგნები, აღარ ვიცით. აი ესე იმართება ეს ქვეყანა და ეს არ იყო ადვილი, იმიტომ რომ შევარნაძის დროს ისეთი რამე არ ხდებოდა, ვიცით, ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად. ეს სისტემა არის აწყობილი, მართვის სისტემა, ეს აღმასრულებელი ვერტიკალი მუშაობს, სხვა თემა არის როგორ მუშაობს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ვინ არის პასუხისმგებელი ამაზე. რა თქონდა, ესეც მოახდინეს. ვანო მერაბიშვილი ტურიზმზე საუბრობს პედაგოგებთან, პედაგოგიკის ტერმინში. ვანო მერაბიშვილი არის კიდევ ამაზე პასუხი. ეს ხაჭურს ძალიან დამახასიათებელი ნიშანი, როდესაც ადამიანი იწყებს საუბარს იმ თემებზე და იმ სფეროებზე, რომელიც მას არ ეხება ფუნქციურად, ეს ზუსტად ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მზადდება პრემიერ-მინისტრობისთვის. ესე იყო ხაჭურს კახალომაიას შემთხვევაში და ესე იყო არაერთ სხვა შემთხვევაში, როდესაც პირდაპირ მოდიოდა ეკრანიდან მესიჯები, რომ ეს ადამიანი მზადდება პრემიერ-მინისტრობისთვის. ის იმიტომ რომ ის განცხადებებს აკეთებს ყველა თემაზე, ეხება თუ არ ეხება მას. მაგრამ კიდევ ვამბობ, რომ ეს შეიძლება იყოს ერთი ჯგუფის მიზანი. ეხლა მოდი მეორე ჯგუფზეც ვისაუბროთ. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ტელევიზიების მონიტორინგს ვაკეთებთ, ვახორციელებთ და ძალიან ხშირად ჩანს მერის აქტივობები. არ გავა დღე, რომ ტელევიზიებში და განსაკუთრებით რუსთავეორში სერიოზული სიუჟეტები არ მიეძღვნას მერის აქტივობას. თუმცა ეს პედაგოგებთან შეხვედრები დაფარულია, აი ეს ძალიან საინტერესოა. ანუ ტელევიზია ყველგან დაყვება ჩვენ სახელმწიფო მოღვაწეებს, აშუქებს ყველა მათნაბიც. გეთახმებით, გიგი უგულავაძე გვინახავს სიუჟეტები, როგორ დასეირნოს ის მთაწმინდის ქუჩებში, როგორ გვიყვება, როგორ აშენდება აქ საოცარი ქალაქი, ან რაღაც რეკონსტრუქცია მოხდება ასე შემდეგ. Ну, ანუ მერაბიშვილზე ყველას გვახსოვს ფილმებია გადაღებული პრაქტიკულად, როგორ ჯდება ის მანქანაში, როგორ მიდის, როგორ მოდის, სახლში როგორია, ძალს როგორ ეფერება ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს შეხვედრები ეს ფარულია, ამას არავინ არ აღშუქებს. მოდით რა, სკოლის თემა და სკოლის პოლიტიზების თემა არის ისეთი მკვნეული თემა, რომ აი მე პირდაპირ გთავაზობ თქვენ, რომ ამ თემაზე მოამზადოთ გადაცემა როდისმე რამდენიმე ხნის შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის ურთულესი და უსერიოზულესი პრობლემა. რა უქნეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა პედაგოგებს? რა რისი გაკეთება აიძულეს? არა ამ არჩევნებში, ჯერ ეს არჩევნები არ დაწყებულა, ხო, არამედ წინა არჩევნებში. როგორ უმძიმეს კომარობაში ჩააგდეს ის ადამიანები, რომლებიც სინამდვილეში უნდა იყვნენ დემოკრატიული სახელმწიფოს აშენების გარანტი, ხო? არ ვიცი, ეს არის ძალიან ტრაგიკული ამბავი, რაც ხდება განათლების სისტემაში და ეს შეხვედრებით შემთხვევითი არ არის, რომ პედაგოგებთან მიმდინარეობს. სხვათშორის ამ შეხვედრებს გიგი უგულავაც ესწრება, ამ შეხვედრებს ვანო მერაბიშვილიც ესწრება ალაგ-ალაგ და ეს ნიშნავს იმას, რომ პედაგოგებს ხელისუფლება უყურებს როგორც საარჩევნო რესურს. კი, კი, ეს პირდაპირ აღიარეს კიდევაც ამასაც მაგრამ ეს აღიარეს, მაგრამ ეს იცით რა, ჩვენ ძალიან ხშირად ისე ჩვეულებრივ ვიღებთ ხოლმე ისეთ ამბებს, რომელიც არის სრულიად არაჩვეულებრივი, არანორმალური. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და არ შეიძლება ჩვენი საზოგადოება ამას შეგოს, რომ პედაგოგები არ აქციონ საარჩევნო რესურსად. ვის აღზრდიან მე ეს პედაგოგები? მოსწავლე, რომელიც უყურებს თავის მასწავლებელს ამ გაჭიროებულ მდგომარეობაში, რა უნდა ისწავლოს მისგან? ეს ძალიან ძიმე ამბავია, მაგრამ არ ვიცი, ხა ალბათ სხვა საუბრის თემაა. ეს სხვა საუბრის თემაა, ამიტომ სხვა დროს ვისაუბროთ ამაზე. დიდი მადლობა, ია, ნახოთ, ნახოთ, რა სიზოს ვანო მერაბიშვილი. ეს იყო დიდი ამბავი იანთაძესთან ერთად. არჩევნებამდე ჯერ შორია და შედეგების პროგნოზირებაც რთული, თუმცა დიდი ხანია ცნობილია, რომ არჩევნების მოგება მხარდაჭერთა რაოდენობაზე მეტად ხმების დამთრელზეა დამოკიდებული. თვლის ნაციონალური თავისებურებებზე მატრიცის შემდეგ რუბრიკაში.
არსებობს ძალიან საინტერესო ისტორია გამოჩენილი გერმანელი მათემატიკოსის, ასტრონომისა და ფიზიკოსის კარლ ფრიდრიხ გაუსის სკოლის წლების შესახებ. დაახლოებით ესე იყოს ეს ისტორია. მოსწავლეების ხმაური თავგაბეზრებულმა მასწავლებელმა კლას 1-დან 3-მდე რიცხვების შეკრება დაავალა. იმედი ქონდა, რომ ამით ცოტა ხნით მაინც დააშოშმინებდა ხმაურიან ბავშვებს. თუმცა დავალება ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული არ იყო, როდესაც გაუსმა, რომელიც მაშინ სულ აზარ იყო გამოჩენილი მეცნიერი და უბრალო მესამე კლასელი იყო, ხელი აწია და გაუცებულ პედაგოგს პასუხი გასცა. 5050. 9 წლის ბავშვი მიხვდა, რომ თუ ამოცანაში მოცემულ რიცხვებს იმავე რიცხვებს უკუთანმიმდევრობით მიაწერდა და სვეტებად აჯამავდა თითეული ასეთი წვილი, ასერთი სტოლი იქნებოდა. სულ ასჯერ ასერთი. 10,100. რადგან საწყისი რიცხვები ამ შემთხვევაში ორჯერ არის გამოყენებული, შესაბამისად შედეგიც ორზე უნდა გაიყოს. აქედან 5050. ასე აღმოაჩინა პატარა გაუსმა არითმეტიკული პროგრესიის წევრთა ჯამის ფორმულა. შესაძლოა რთული გასაგებია მით უმეტეს ადამიანისთვის, რომელსაც მათემატიკასთან არაფერი აკავშირებს. ამიტომ შევეშოთ რთულ მატერიებს, მარტივ საკითხებზე ვისაუბროთ. მაგალითად, ისეთზე, როგორიც თვლა. 1, 2, 3, 4, 5 და ასე შემდეგ. გაუსის ნიჩს ნამდვილად არ მოითხოვს, მარტივია, ყველა შეუძლია. საქართველოს მთავრობის გარდა. უკვე 10 წელია ვერ დაგვითვლია, რამდენი ვარ საქართველოს მოსახლეობა ჯამში და რამდენ ადამიანს აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. რამდენიმე დღის წინ ამ თვალსაზრისით დამაიმედებელი ინფორმაცია გამოჩნდა. ისე წავიკითხავ, როგორც გავრცელდა. წერალი დავით დეფი, მსახიობები გოგა ბარბაკაძე, მომღერლები ბესო კალანდაძე და სალომე ბაკურაძე და ჟურნალისტი გიორგი კალანდია ერთიანი სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიასთან ერთად სიების გადამოწმების პროცესში აქტიურ ჩართვას გეგმავენ. რა შეიძლება ამაზე ითქვას? დეფი გაუსი არაა. ისევე როგორც საინიციატივო ჯგუფის სხვა წევრები. მამუკა კაციტაძეზეც ეჭვმეპარება. მაგრამ მაინც კარგია, რომ თლაში დაგვეხმარებიან. ძნელი სათქმელია, როგორ გამოუვათ, მაგრამ აქციას კარგი სათაური უკვე მოუნახეს. მე მინდა, რომ ვეწერო ცოცხლებში. ეს ნამდვილად დეფია. თუმცა როგორ ჩანს, დეფის და კომპანიას დიდი კონკურენციის პირობებში მოუწევთ თვლა. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიას არენდობა და სიებზე მუშაობას დამოუკიდებლად აპირებს. ალტერნატიული კარდაკარის განხორციელებას და სიების დაზუსტებას გეგმავს ამომრჩეველთა ლიგაც. მხიარული გაზაფხული გველის გავერთობით, განსაკუთრებით, როდესაც სამივე ორგანიზაცია თავის შედეგებს გამოაქვეყნებს. ისე თავისთავად, თვლა რთული საქმე არაა. გააჩნია ვინი თვლის და როგორ. ვალიკო, რვა იყო და ერთი ცხვარი რა იქნა? ვალიკო, 8 был, один баран куда делся? შენი თავი მეათვალე? А себе ты посчитал? Нет. Хода, рва შენი ენათი. Так 8 это вместе с тобой было. О. Рва, ჩემი ენათა ყოფილა. 8 это вместе со мной было. უფრო სერიოზულ საკითხებს დაუბრუნდეთ. მატრიცის შემდეგ ელემენტში საქართველოს ენერგო უსაფრთხოების პროგრამას, რომელიც ქვეყნის ტერიტორიაზე 25 ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ითვალისწინებს ასოციაცია მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელთან, მანანა ქოჩლაძესთან განმეხილავთ. ერთი კვირის წინ ეგრეთ წოდებულმა ნაციონალურმა მედიამ პროგრესულ კაცობრიობას სვანეთში გრანდიოზული და ისტორიული მშენებლობის დასაწყისი ამცნო. ნენსკრაჰესი პრაქტიკულად ქართული ეკონომიკის მთავარ მამოძრავებელ ძალად გამოცხადდა. პრეზიდენტის და ნაციონალური არქივის მტკიცებით ახალი ჰიდროელექტროსადგური გაორმაგებს საქართველოში გამომუშავებულ ელექტროენერგიას, მთლიანად დაასახმევს რეგიონის მოსახლეობას და დანარჩენი საქართველოს ეკონომიკასაც ააღორძინებს. საზეიმო რეპორტაჟებში, რომლებიც გრანდიოზულ და ისტორიულ მოვლენას მიეძღვნა, არაფერი თქმულა ერთ ძალიან მარტივ პრობლემაზე, რაც ასეთი ტიპის გრანდიოზულობის ბუნებრივი თანამდევია. ამ პრობლემაზე მატრიცის შემდეგ ნაწილში. ჩვენ საუბრობთ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე და ჩვენი სტუმარია მანანა ქოჩლაძე, ასოციაცია მწვანე ალტა. ჩვენ საუბრობთ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე და ჩვენი სტუმარია მანანა ქოჩლაძე, ასოციაცია მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელი. საღამშვიდობესა მანანა. როდესაც პრაქტიკოა, როდესაც მე და თქვენ ეთერში ვხვდებით ერთმანეთს, ყოველთვის რაღაცით უკმაყოფილო ხართ და გაბრაზებით. წლებია ეს ტენდენცია არის. ამჯერად რა არის თქვენი გაღიზიანების და გაბრაზების მიზანი? კარგი, სანამ გაბრაზებიდან დავიწყებ, მინდა შევუერთ და მოლოცვებს და თან მიხარია, რომ თქვენ მარხმა ესე მეორე დღესვე თქვენ მაუწყებლობიდან გარემოსდაცვის საკითხებზე და სპეციალური რუბრიკას კი გვაქვს მატრიცაში, რომელიც მხოლოდ ეკოლოგიას დაეთ. უნდა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან დიდი ფუფუნება ქართულ მედიაში. ეხლა გადავიდეთ თემაზე. ენერგო უსაფრთხოება და საქართველო, ეს არის ყადაღებული თემა. ჩვენ ყველამ გამოვიარეთ ეს მძიმე საბჭოთა დამოუკიდებლობა, რომ დავიწყეთ აი მის მერე წლები და ყველას დაგვრჩა ეს განცდა, რომ უნდა გქონდეს ბევრი ენერგო ობიექტი იმისთვის, რომ ვიყოთ ენერგო დამოუკიდებელი. პრინციპში ეს ალბათ შეესაბამებას ინამდვილეს, თუმცა რამდენად გჭირდება იმდენი ჰესი, რასაც უკვე აპიარებენ და დაახლოებით 85 ჰესი არის ზოგადად გეგმაში შემოტანილი. 25-ის შესახებ. 25 არის, რომელსაც დღეს აპიარებენ, თუმცა რო შეხვედეთ ენერგეტიკის სამინისტროს ვებსაიტზე, თქვენ ნახავთ უფრო მეტ ჰიდროელექტროსადგურს, რომლის აშენებასაც
სახელმწიფო გეგმავს. Და უკვე მივდივართ რაღაც აბსურდამდე და რეალურად აბსურდი არის, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ჩვენ გვაქვს ძალიან 80% ელექტროენერგიის ხაზი მინდა მას გაუსვა მოდის ჰიდროელექტროსადგურებიდან და ამ ჰიდროელექტროსადგურების უმეტესობა მისახედია. საჭირო არის მათზე რეაბილიტაციის განხორციელება, საჭირო არის მათი გაწმენდა, იმიტომ რომ თუ ეს ღონისძიებები არ გატარდა დღეს, სადღაც 10 წლის განმავლობაში შემდგომში ეს კიდევ უფრო ძვირი დაგვიჭდება და შეიძლება კიდევ უარეს ენერგოკრიზისი მივიღოთ, იმიტომ რომ ის ახალი ხესები, რომელიც დღეს შენდება, ის აშენებული არ იქნება და შესაბამისად ძველი ხესები ვერ მოგცემს იმ ენერგიას, რის შესაძლებლობაც მათ აქვთ. ერთ-ერთი პროვოკაციული კითხვა მაქვს. საერთოდ ზოგადად ეკოლოგები ყოველთვის ყველანაირი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის წინააღმდეგია. აი რატო უნდა დაგიჯიროთ? რატო უნდა ფირცმუნოთ ის, რასაც თქვენ ამბობთ, მართალია და არა, ნუ ესეთი ეკოლოგიური ტალღა ესე. იცით, მართალ ბრძანდებით ძირითადად ყოველთვის, როდესაც რაღაცას დიდს და გრანდიოზულს შეეხება ხოლმე, ეკოლოგები ყოველთვის წინააღმდეგები არიან, იმიტომ რომ გიგანტომანია ბუნებას ძალიან ანადგურებს და ჩვენ არა ვარ წინააღმდეგები მაგალითად ცირე ჰესების პრინციპულად, თუმცა მაგალითად საქართველოში ამის გააჩნია როგორ ააშენებ, ხო და სადა ააშენებ. თუ მაგალითად შენ ამას აშენებ კინტრიშის ნაკრძალთან ძალიან ახლოს, ან ყაზბეგის ნაკრძალში, რასაკვირველია, გამოვალ და ვიტყვი რომ ესეთ მიუღებელია. თუ მაგრამ თუ ვთქვათ ეს მოხდება სადმე ისე საქართველოს პრაქტიკულად ძალიანად ნაკრძალია. იცით, არ არის მასე, იმიტომ რომ საქართველო იყო უნიკალურ მდგომარეობაში, სანამ ენგურჰესი აშენდებოდა, საქართველო იყო პრაქტიკულად დეცენტრალიზირებულ ენერგომომარაგებაზე, იმიტომ რომ ყოველას ჰქონდა თავისი ჰესი თითქმის ყველა რაიონს და ისე მარაგდებოდნენ და თუ ჩვენ შევხედავთ ევროპაში მიმდინარე ტენდენციას, ტენდენცია ზუსტად მიდის დეცენტრალიზაციისკენ, ამავდროულად ცენტრალიზაციის ასეთი ჭკვიანით გადა ცემი ხაზები ქვია. ანუ პირველ რიგში ის აძლევს საშუალებას, რომ მოიხმაროს ადგილზე წარმოებული ენერგია და შემდეგ უკვე შორიდან მოიტანოს, როცა დეფიციტი აქვს. პირველ რიგში, იმიტომ რომ დანაკლისი იყოს ცოტა, ძალიან პრაგმატული არის. რა შეეხება ქართულ ენერგეტიკას, მე უკვე ვეღარ ხვდები რა ხდება სინამდვილეში და უკვე ენერგეტიკოსებს მე მგონი ვეღარ ხვდებიან, იმიტომ რომ ამდენი ჰესის მშენებლობა რა საჭიროა ენერგოუსაფრთხოებისთვის, სრულად ბნელი თუ არის მოცული. ერთადერთი რაზეც ხელშეკრულებები მეტყოლებს ის, რომ ეს დენის უდიდესი ნაწილი იქნება ექსპორტზე გატანილი, თუმცა აქაც ვაწყდებით ესეთ უცნაურობას. ამ გაყიდული ენერგიიდან ჩვენ არაფერი არ გვრჩება. კომპანიები რასაკვირველია, ვინც ააშენებს, ისინი მოგებული რჩებიან, მაგრამ ეს სახელმწიფოს, როგორც ესეც, დარჩება მარტო მოგების გადასახადი და ქონების გადასახადი. ანუ ის იგივე ვთქვათ აზერბაიჯანი რომ ავიღოთ და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისინი ნავთობზე ცხოვრობენ და ცხოვრობენ სინამდვილეში, იმიტომ რომ კომპანიებს ამუშავებენ ამ ნავთობს და გააქვთ საზღვარგარეთ, მაგრამ ისინი ძალიან დიდ დამატებით თანხებს უხდიან მხოლოდ იმაში აზერბაიჯანს, რომ ეს მოიპოვებენ აზერბაიჯანის სახელმწიფო საკუთრებას. ანუ ლიცენზიების სახით მაგალითად სანიცენზია. არა, როიალ პირდაპირ არის ბონუსები და როიალტები. ანუ ის დამატებითი გადასახადები, რომელიც მხოლოდ იმიტომ მიხდიან, რომ ამ ტერიტორიაზე მოქმედებენ და ამ მოსახლეობის ბუნებრივ რესურსებს იყენებენ. მოდი ეკონომიკას თავი დავანებოთ, უშუალოდ ეკოლოგიაზე გადავიდეთ. კითხულობდი დღეს, ხო, თავისთავად ხარდია, თქვენ ინტერვიუს წავიკითხე, მოსმინე კიდევ ეს თქვენის ინტერვიუს. რას დავკარგავთ? ავაშენეთ ეს ჰესები. რას ემუქრება კონკრეტულად ეს ჰესები? იცით, ამ შემთხვევაში ეს ჰესები ემუქრება ძალიან ხელშეუხებელ ტყეებს, აი რეალურად ხელშეუხებელ ადგილებს, სადაც ადამიანები ჩამოდიან ევროპიდან იმისთვის, რომ ნახონ ევროპაში უკანასკნელი ხელშეუხებელი ადგილები. ჭუბერის ზემოთ მოსახლეობა არ ცხოვრობს მოგეხსენებათ, იქ არის ძალიან დაქანებული ფერდობები, შესაბამისად ჭრები ამ ფერდობებზე არასდროს არ განხორციელებულა და ეს არის ქალწულებრივი ტყეები, ევროპის უკანასკნელი ქალწულებრივი ტყეები და ამისი გაჩეხვა, 400 ჰექტარის გაჩეხვა ხა საქართველოში ტყის გაჩეხვა ძალიან პრობლემატური საკითხია. ეხა ტყეების გაჩეხვას უკავშირდება თვითონ ჰესების მშენებლობაც, ხო? არა გვაქვს ელექტროენერგია, შესაბამისად მოსახლეობა იძულებულია გაჩეხოს ტყეები და გადავარჩენთ პირიქით ეს. იცით როგორ არის, ვერ გადავარჩენთ, იმიტომ რომ გააჩნია სად ჩეხავ და როგორ ჩეხავ და ფერდობებზე ხის ტყის გაჩეხვა, ეს არის ძალიან დიდი საშიშროება იმისი, რომ ამას მოყვება მთელი რიგი ბუნებრივი სტიქიური მოვლენები, როგორც არის კიდე მეწყერები თუ ღვარცოფები, ეს ერთი პრობლემა არის და მეორე
მეორე. იქ იგეგმება რეზერვუარის მშენებლობა და ამ რეზერვუარის მოცულობა საკმაოდ დიდია, ანუ დიდი ხესი იქნება და ეს არის პირდაპირ მყინვარის ქვეშ. და მან შეიძლება, კი არა, როგორც ვთქვათ, გაცვლები აჩვენებს, აორთქლება ექნება და ეს კიდევ უფრო დააჩქარებს მყინვარებზე ყინულების დრონმას. კლიმატის ცვლილების ბოლო 20 წლის განმავლობაში სადღაც 15% ყინულისა უკვე დამდნარია და სამწუხაროა ის არის, რომ ეს ციფრი დნობისა საგანგაშოდ იზრდება. ამას თავით თავად მოყვება ის, რომ ჩამონადენის, ანუ წყლის რაოდენობა იზრდება, შესაბამისად იზრდება წყალდიდობების რისკი. და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება ცუდად ადამიანებზე. ამ ბოლო დღეებში სულ ვცდილობ ერთი მარტივი რაღაცა ავუხსნა ადამიანებს, რომ მე მართალია გარემოს დამცველი ვარ, მაგრამ და ნუ რაღაცა ალბათ იდეალისტური მახასიათებს, მაგრამ გარემოს დაცვა არის ძალიან პრაქტიკული. აი ძალიან პრაქტიკული საქმე, როგორ შეიძლება ჩვენ თვითონ ყველამ ვიცხოვროთ უფრო ნაკლები დანახარჯებით მომავალში და ჩვენმა შვილებს არ ქონდეთ იმისი პრობლემა, რომ მათ თავიანთი ჯანმრთელობისთვის უნდა მოაზარმაზარი თანხები იხადონ, თუ ყოველთვის იმაზე ვიფიქრო, რომ აი ჩემ სახლს რომ წაიღო 10 წლის წინ მდინარემ და ეხლა რომ ახალი სახლი მაქვს ასაშენებელი და თავიდან მაქვს ეს ცხოვრება დასაწყებელი. შეიძლება ასეც იყოს, ხო, თქვათ იგივე სვანეთის შემთხვევაში თუ გავიხსენებთ, იქ იყო ეს გვარონული ტყეები ქონდათ, გვარებს ქონდათ აღებული მონაკვეთები, რომლებსაც თვითონვე ვიდნენ, თვითონვე ჩეხდნენ კიდევაც, მაგრამ არც ერთი არ განადგურებულა. არც ერთი არ განადგურებულა. ყველა მიცოდა, რომ რაღაც ბალანსი შეიძლება არსებობდა და ეს ბალანსის ცოდნა არსებობს დღესაც მოსახლეობაში. თავის თავს არავინ იმხეს არ ჭრის, რომელზეც ის ცხოვრობს. ეს არის რაღაცა ჩვეულებრივი პრაქტიკა და იგივე თქვათ, მე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, სვანეთში ერთ-ერთი ტყის პრივატიზაცია იყო დაგეგმილი, რომელიც მე მგონი ეს ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც მთავრობამ უკანას ერთ წუთში დაიხია, როდესაც სვანები ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ეგ შეიკრიბა უხუცესებს და საბჭო, ეგ ჯერ კიდევ არსებობს იქ რაღაცა სხვა ტიპის მართლობა და უხუცესებს და საბჭო მოთხოვა ყველა იქ არსებულ ოფიციალურად დანიშნულ ადამიანს, რომ ხმა ამოიღოთ იმ უკანონობის წინააღმდეგ, რაც ხდებოდა და ასეთი ინიციატივები იმის ნაცვლად, რომ იყოს დაჯაბნილი მთავრობის მიერ პირიქით, აქ არის უფრო დიდი ცოდნა არის ამ ადამიანებში და ის დასაქმება, რომელსაც პრეზიდენტი შეკვირდა და რომელსაც დღეს დავიწყეთ ხო დღევანდელი გადაცემა, ეს დასაქმება იქნება დროებითი, თუ ეს იქნება ადგილობრივი სვანებისთვის. ჰიდროელექტროსადგურები თავისთავად არ მოითხოვენ დიდი რაოდენობით მუშახელს ოპერირების დროს, მშენებლობის დროს ეს იქნება ნიჩაბზე დასაქმებული ხალხი. არაკვალიფიციური შრომა, ისე რომ შესაბამისად დაბალ დანაზღაურებად. კი ბატონო. რა შეიძლება სხვა რაიონებს? აი მაგალითად მეკითხულ გაგებიდეს წინ რაღაც ისეთი პატარა მემო, რომ მარა დიდი საერთოდ გაქრება, აღიგავება პირდაპირ მიწისა, ანუ შემოვა ზღვა იქ და დაიფარება. 14 სოფელი უნდა განადგურდეს სვანეთში, როგორც ხდები, მათ შორის ხაიში და თუ კი ვინმე სვანეთში როდესმე მომგზაურია, იცის როგორია ხაიში, რა სილამაზეა იქ. აი ამ თვალსაზრისით რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? ანუ გვეყოლება ეკომიგრანტები არ ერქმევათ ამათ, რადგან თქვა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გადაასახლებენ, მაგრამ რეალურად ესენი, აი ხაიშის მოსახლეობა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, ასეთ შეგვიძლია შევხედოთ. მოსახლეობის დიდი ნაწილი გადასახლებული იყო საბჭოთა ხელისუფლების მიერ და ჩასახლებული იყო მუხრანში. არც თუ ისე ცუდ ადგილას, მოდით ასე ვთქვათ, თბილისური პერსპექტივიდან და ადამიანების უმეტესობა, როცა მიხვდნენ, რომ იქ არ ხდება, არ მიმდინარეობს შენებობა, უკან დაბრუნდა. ისინი იძახიან, რომ მათ ურჩევნიათ იქ ცხოვრება, იმიტომ რომ, ნუ, ეს არის მათი გარემო და ხა მეორე მხრივ, აი წარმოიდგინეთ, ეხლა ლაპარაკია იმაზე, რომ ხაიშელებს თბილისში ჩაასახლებენ, რა უნდა აკეთონ ამ ადამიანებმა თბილისში? მათ ხომ შენ უსპობ ყველანაირ საცხოვრის და ყველანაირ პირობებს. მოყავს სადღაც რაღაცა, ნუ არ ვიცი, მეთ მეშინია თბილისში ცხოვრება ამ ბოლო დროს და ხა არ ვიცი, ხაიშელებს რატო უნდა უხაროდეთ? და ასეთი დამოკიდებულება, იცით როგორი დამოკიდებულება? ჩვენ ხომ ამათ უკეთეს პირობებში ჩავასახლებთ. უკეთესია თუ ცუდია ეს პირობა პირველ რიგში ამ ადამიანებს უნდა ვკითხოთ. ერთი კითხვა მაქვს სულ ბოლოში, რომელიც ჰესებს არ ეხება და ლაზიკას ეხება ამ შემთხვევაში. ხა როდესაც ვლაპარაკობდით ამაზე, ესეთი პარალელი არსებობს. ანუ ჩვენ ვტბორავთ ტერიტორიებს, რომლებიც არ არის დატბორილი და ვიწყებთ იმ ტერიტორიების გაშრობას, რომელიც დატბორილია ბუნებრივად.
Сад არის ეს ლოგიკა. ლოგიკა არ არის სამწუხაროდ, ლოგიკა არ არის, იმიტომ რომ ისევე როგორც ვერ ხვდებიან ჰესები როგორი უნდა იყოს, ვერ ხვდებიან ჭაობები რატომ უნდა იყოს და რისგან გვიცავს ეს ჭაობები და რა რესურსია ეს ჭაობი და ის რომ მტკნარი წყლის რესურსი ეს რატომაც გვავიწყდება. მე საერთოდ ვერ ხვდებ ლაზიკის მშენებლობის ვერც ასრს და მეორე რას ვერ ხვდებ, იცით? აი რატომ მაინც და მაინც ჭაობი? იმიტომ რომ სახელი ჭაობი ქვია და ჩვენ ასოციაციაში ის ცუდი არის. უარყოფითი კონოტაცია. იცით რა, მაშინ ჭილაძე წავიკითხოთ და იქ სულ არ არის უარყოფით კონტექსტში. ანუ არ ვიცი რატო აკეთებენ, მაგრამ ფაქტია ის რომ ამ უკვე ყველა დაგვცინეს. თქვენ რომ ნახოთ საერთაშორისო პრესაში რეები იწერება ლაზიკის მშენებლობაზე, გაგეცინებათ, იმიტომ რომ ну кайფობენ, модით ასე თქვა, იმიტომ ჟურნალისტები кайფობენ, როგორ და ვიღაცა მხელი, როგორ აშენებს ვიღაცა გზა საიდანღაც სადამდე და თან იძახისო, კი, გეგმა არსებობს, მართალია მას არ უნახია, მაგრამ მას ჯერა. თან ეს ლაიტმოტივად გაზდის, რომ ხა პრეზიდენტი ისე ხო არ იტყოდა, რამე რო არ იყოს და იცით ზდასრულ საზოგადოებაში პრეზიდენტის სიტყვა მნიშვნელოვანია, მაგრამ მას აქვს თავისი პასუხისმგებლობა, რასაც ის იტყვის, ის უნდა იყოს რაღაცით გამაგრებული და როდესაც ერთი ადამიანი მუშაობს მთელ საქართველოს მთავრობაში ლაზიკის მშენებლობაზე სრულად ფუნქციურად დატვირთული, აი წარმოიდგინეთ ახლა 2 მილიარდიან პროექტს ახორციელებენ და უცხო ჟურნალისტ პასუხობს ერთი მინისტრის მოადგინე, რომ ერთი ადამიანი მუშაობო და ერთი 10-15 დამეხმარება თუ საჭირო გახდება. კარგი, ახლა რა ვქნათ, რომ ეს ყველაფერი არ მოხდეს? არ მოხდეს ჰესების მშენებლობა, ანუ მოხდეს ჰესების საჭიროა მე. საჭიროა, კი ბატონო. მე თვითონ მიყვარს ინჟინერული ნაგებობები, არ ვიცი ბავშვობიდან მაქვს მიდრეკილი, მიყვარს უბრალოდ გიჟდები, დათვალიერებაც მიყვარს და დავით გულის მწყდება რომ ინჟინერი არა ვარ და ეს გრანდიოზული რაღაცის გაკეთება არ შემიძლია ჯერ. მაგრამ ნუ მინახავს ხვანაირს, მათ შორის საქართველოსიც, ხო, თქვა იგივე პანკისის ხეობაში, როგორ აშენდა დინარის ხევი, გაიყონეს გვირაბი, რაღაც ნაწილი წყლის მიდის, შესაძლოა საჭიროება არის, ანუ არაფერი დატვორვა არ მომხდარა, არავინ არსად არ გადაუსახლებია, ჩვენ ერთად მუშაობს რამდენადაც მე ვიცი. ხადურ ხესი თუ არს. კი, არსებობს, ესე იგი, დინარზე უფრო მარტივი ტექნოლოგიებიც არსებობს საერთოდ, რომ არეხები დინარზე და ისე მუშაობ, თუმცა აქაც აი თქვა პრობლემაა დარეალზე, იმიტომ რომ დატოვეს 10% დინარის, ანუ დინარი პრაქტიკულად გახდება. ანუ აქ რა უნდა უბრალო რეცეპტი არის, რომელიც უკვე დიდი ხანი არსებობს, ის გარემოსდაცვითი პრინციპები, რაც არსებობს, ის უნდა იყოს გათვალისწინებული მშენებლობის დროს და ამ პრინციპების გათვალისწინება უნდა მოხდეს რეალურად. დღეს საქართველოში ასეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ ყველა გარემოზე ზემოქმედების შემფასებელი კომპანია ცდილობს, რომ არა გარემოზე ზემოქმედება შეაფასოს, არამედ ეს მოარგოს დამკვეთს და ესეთი მიდგომა არის, ну აი, ეს არის დამღუპველი მიდგომა. იგივე თქვა ნენსკრას, ყველა უარყოფითი ზემოქმედება, მე ვიცი, კომპანიის მიერ დაწერილი ზემოქმედების ანგარიშიდან. უბრალოდ ერთი პრობლემა მაქვს მე. დასკვნაში წერია, რომ ამ ყველაფერს ზემოქმედება არ ექნება თუმე გარემოზე. არა უშავს. ძალიან დიდი მადლობა. მარანა კოჩლაძე, ასოციაცია მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მატრიცაში სულ ორი ელემენტი დარჩა. მათზე რეკლამის შემდეგ. საქართველოს პრეზიდენტი სხვა მრავალ ღირსებასთან ერთად ფრთიანი ფრაზებითაც არის ცნობილი. უყვარს ბატონ მიხეილს კალამბურები. თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ალბათ არ დაიზარებს მოიცლის, თვითონვე შეკრებს ურიცხვ გამოსვლებში გაბნეულ მჭერმეტყველების მარგალიტებს და ცალკე წიგნათაც გამოსცემს. თუმცა ჯერჯერობით მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტია და უფრო სერიოზული საქმითაა დაკავებული. ამიტომ დავეხმარებით. მატრიცაში საგანგებო რუბრიკის დროა, რომელიც მთლიანად პრეზიდენტის აფორიზმებს დაეთმობა. კობულეთში ყოფნისას საქართველოს პრეზიდენტმა ადგილობრივი ობიექტები მოინახულა და განაცხადა, რომ რამდენიმე წლის წინ ბათუმშიც და მთლიანად აჭარაში გემრიელი საჭმლის ჭამა თითქმის შეუძლებელი იყო. ახლა კი ამის შესაძლებლობა ლევან ვარშალომიძის ძალისხმევითა და მონდომებით გაჩნდა. ბათუმში საერთოდ არ იყო საჭმელი. მოკიდა ლევან ვარშალომიძემ ხელი და იარა რესტორან. უცხოელი მზარეულები ჩამოიყვანა და ლევანმა შექმნა აჭარაში საჭმელი. ეს არის პრეზიდენტის ზუსტი ციტატა. შეიძლება ასეც იყოს. პრეზიდენტმა უკეთიცის, მაგრამ მისი ეს ფრაზა ჟურნალ ლიბერალის ერთ-ერთი ავტორისთვის, ზურა ბოარდიაშვილისთვის არტისტული ინსპირაციის წყარო იქცა. მადლობას ვუხდი ბატონ ზურავს მისი ტექსტის მატრიცაში გამოყენებაზე თანხმობისათვის. პირველად იყო ქვილი და წყალი. გათქვა ლევანმა კვერცხი. დაამატა ერთჯიქა წყალი.
მოზილა მაგარი ცოლი, ნაყო ექვს ნაწილად, გაართხელა, მოხარშა, დაფნა ჭყინდიყველი, დაადო ფენაფენა ცომები, ამოუკეცა გვერდები, წაუსვა კვერცხის გული, შედო ღუმელში და თქვა, იქმენინ აჩმა და იქმნა აჩმა, ეს იყო დღე პირველი. მეორე დღეს ლეონმა დაჭრა ყველი, დაალბო ადუღებულ წყალში, გაადნო მარილიანი კარაქი და ამატა ცოდაუდენი სიმინდის ფქვილი გემოვნებით და აურია ერთმანეთში. ბოლოს თქვა, იქმენინ ბორანო და იქმნა ბორანო. გასინჯა ლეონმა ბორანო და მოეწონა. ეს იყო დღე მეორე. მესამე დღეს ლეონმა გაათბო მარგარინი, შეურია არაჟანი, ორი კვერცხის გული, სოდა, დააწურა ოთხი წვეთი ლიმონი, დაუმატა ფქვილი, მოზილა, გაყო სამგუნდად, დააფინა ტაფაზე. ნიგოზი, სამი კვერცხის ცილა და შაქარი აურია და მოაყარა. არ დაივიწყა ქიშმიში და გარგრის ჭირი, დაადო მეორე ფენა და გაიმეორა იგივე. ბოლო ფენა დაჭრა რომბისებურა და გასაფორმებლად მიწის თხილი დაალაგა და თქვა ლევანმა, იქმენინ ფახლავა და იქმნა ფახლავა. ეს იყო დღე მესამე. მეოთხე დღეს ლევანმა კვერცხის ცილები, გუგლები და შაქარი კარგად ათქვიფა. ჩაუმატა ზეთი, კარაქი და მარილი, მოზილა, ზილა დიდხანს და ნელა. მიიღო რბილიცონ, გააბრტყელა, დაანაწილა და თქვა ლევანმა, იქმენინ ბურმე და იქმნა ბურმე. ეს იყო დღე მეოთხე. მეხუთე დღეს ლევანმა მსუქანი ხორცი დაჭრა საშუალო ზომის ნაჭრებად, მოხარშა. ნახევრად მოხარშულ ხორცს დაამატა წვრილად დაჭრილი ხახვი, ზაფრანით შეზავებული დანაყილი ნიგოზი, დაამატა შავი პილპილი, ხმელი ქინძი და მარილი, აგრეთვე დანაყილი ნიორი. და თქვა ლევანმა, იქმენინ იახნი და იქმნა იახნი. შეხედა ლევანმა იახნის და მოეწონა. ეს იყო დღე მეხუთე. მეექვსე დღეს ლევანმა მოზილა საფუარიანი ცომი, ახალი ყველი დაჭრიტა ხელით, აურია ხაჭო. ცომს მისცა მოგრძო ფორმა, დაადო ზეთ ყველის გულსართი, შედგა აირგუმელში, ცოტახანში დაახალა კვერცხი, გამოიღო. და თქვა ლევანმა, იქმენინ აჭარული ხაჭაპური და იქმნა აჭარული ხაჭაპური. ხაჭაპური ლევანმა შექმნა სახე და ხატა თვისა. დაინახა ლევანმა ყოველივე რაც გააჩინა და აჰა, ძალიან კარგი იყო. ეს იყო დღე მეექვსე. მეშვიდე დღეს ლევანმა დაისვენა. იმედი მაქვს არც ერთი თქვენგანის რელიგიური გრძნობები არ შეურაცხყავით. ეს უბრალოდ ხუმრობაა მიხეილიადა. ნებისმიერ შემთხვევაში თუ გსურთ დაგვიკავშირეთ, გამოგვიგზავნეთ მეილი მისამართზე, რომელსაც ახლა ხედავთ. ჩვენი ფოსტა სულ ერთი დღისაა, მაგრამ უკვე ორი წერილი მივიღეთ. ორივე საკებარია, ამიტომ არ წავიკითხავ. უფრო საინტერესო კომენტარი მეცხრე არხის Facebook-ის გვერდზე აღმოაჩინე. ეხლა ყველამ გულზე ხელი დაიდეთ და ისე თქვით, მართლა მოგეწონათ გოგი ახალკაცი როგორც ჟურნალისტი? მე არა, რადგან საშინლად პოლიტიკურად ანგაჟირებულია და მისი პოზიცია ცალსახად მიკერძოებულია. ზედმეტადაც კი, ადამიანი, რომელიც ბიძინას პარტიულ თუ სათამბუძნებლო სხდომებს ესწრებოდა როგორც მათი გულშემატკივარი, აღარ უნდა დაესვა ჟურნალისტად გადაცემებში და აღარ უნდა მოახვიოს თავს საზოგადოებისთვის მისი აზრები. ეს საზოგადოების დაცინვას გავს და უპატივცემულობას ჩემი აზრით. მოდის გიხდით, ცოტა არეული ტექსტია, მაგრამ ისე წავიკითხე როგორც ეწერა. ამ კომენტის ავტორი ბატონი რამაზ მორჩილაძეა. მადლობა ბატონ რამაზ ამ თემის წამოწევისთვის. ვეცდები ვუპასუხო. მე მართლაც დავესწარი, უფრო მეტიც, მიმყავდა საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნების პრეზენტაცია და ამაში ცუც ვერაფერს ხედავ. რადგან როგორც ერთი რიგითი მოქალაქე მხარს უჭერს საზოგადოების გავლენის გაძლიერებას და სახელმწიფო აპარატის გავლენის შესუსტებას. მე არ მჯერა, რომ ყოვლის შემძლე სახელმწიფო სიკეთის მომტანია ადამიანებისთვის, რომლებიც ამ სახელმწიფოში ცხოვრობენ. საუკეთესო მთავრობა ისაა, რომელიც ნაკლებად მართავს. საქართველოში დღეს ჩემი აზრით თავრობა ასე არ იქცევა. ამიტომაც მზადოა მხარი დაუჭირო ნებისმიერი სახის საზოგადოებრივი მოძრაობას, რომელიც სახელმწიფო აპარატის გავლენის შემცირებას შესუსტებას ცდილობს. მიკერძოებული ვარ, არ მინდა მართონ. ნაკლები სახელმწიფო ჩარევა, მეტი ინდივიდუალური თავისუფლება. რაც შეეხება ჩემ პოლიტიკურ ანგაჟირებას, სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომლის იდეოლოგია ჩემთვის მისაღები იქნება. თუმცა ასეთი რომც გამოჩნდეს, ეჭვი მაქვს შეუერთდე. დისციპლინა არ მიყვარს. ეს თემი ხვალ არ დავიგვიანო, ამიტომ შევხვდებით ერთმანეთს ზუსტად 10-ზე, 19-ზე. ნახვამდის.